Lika Kazbegis project, biznes-ჩვენება, ასე ქვია ამ პროექტს, რომლისთვისაც ფოტოსესია გუშინ გაიმართა. Საქმენი ქალბატონები და მამაკაცები 16 ივლისს ჩვენებას გამართავენ, სადაც სწორედ ამ ფოტოების გამოფენაც გამართება. Ეს ფოტოსესია არის ფაქტიურად მოსამზადებელი პერიოდი იმ დიდი პროექტისთვის, რომელიც ძალიან მალე გამართება 16-ში ტიფლის ბიზნეს ცენტრში. ეს არის ჩვენება, სადაც გამომყავს ძალიან ბევრი პროფესიის ადამიანები, როგორც ქალბატონები, ასევე ვაჟები, ასევე ჩემი სამოდელო სააგენტოს ბავშვები, რომლებიც მოირგებენ კოსტიუმებს და საქმიანი ადამიანების ფორმას და ისინი წარუძღვებიან შემდეგ იმ 100-მდე მონაწილეს, რომელიც იღებს პოდიუმზე მონაწილეობას. საქმიანი ქალის იმიჯი ჩემთვის ძალიან ახალია, იმიტომ რომ მე ძირითადად ტელევიზიაში ვიყავი დაკავებული და ეხლა დავიწყე. ერთი წელიც არ არის, ნახევარი წელიწადი არის საქმიანი იმიჯის მორგება, ისე თუ ესე გამომდის ალბათ. ლიკას დიდი ხანია თვალსაჩინოდ მიჩვენებებს და არაერთი პროექტი ჰქონია. და ამჯერად მე პირველად ვიღებ როგორ მონაწილე მის პროექტში მონაწილეობას. ეს პროექტი ძალიან მომეწონა. ფიქრობ, ეს სწორედ ისეთი ქალბატონებისთვის უნდა ეწყობოდეს, რომლებიც თავის საქმიანობაში წარმატებულები არიან. მიხარია, რომ მასში მონაწილეობა მეც მივიღე.